რომ ეს არის ქართული სახელმწიფოს გაუქმება ზოგადად. ქართული სახელმწიფოს, რომელსაც მომავალი მოაზროვნე ადამიანები ეყოლებოდა ევროპული განვითარება. აი, ამის წინამდე არის მიმართული, მათ ასე პირველია, ეს არის ტოტალიტარისტული სახელმწიფო, და სულ ასეთი იყო შუა საუკუნეებში. ერთი ღმერთი, ერთი იმპერია, ერთი სახელმწიფო, ერთი რელიგია და შემდეგ საბჭოთა კავშირში ერთი მთავრობა, ერთი პარტია და ერთი მთავრობა, ერთი ქვეყანა, ხო? ზუსტად ეგ არის ერთი ფაკულტეტი, ერთი ქალაქი, კონტროლის ქვეშ ყველაფრის მოყვანა. ნახეთ, კერძო მიღებას არ აძლევენ, უცხოელის მიღების საშუალებას არ აძლევენ, იმიტომ რომ მათი მიზანი არის, რომ ფულით აკონტროლონ ჩვენ ვერც ეს თავისუფალს ვერ მიშევთ, ვერც უცხოელი გავუშვათ, ვერც ვერაფერს. ნახეთ, თვითონ აქვს ფაკულტეტები, თავის ქუთაისის უნივერსიტეტში, რადგან ის მრავალფეროვანი ქუთაისში ორი უნივერსიტეტი აქვს, ეს მულტიკულტურული სხვა საგნები, თავის უნივერსიტეტს ქუთაისის ბიზნეს უნივერსიტეტი და მეორე უნივერსიტეტი. ეს ყველაფერი მიმართულია რისკენ, ისიც რომ ესე იგი თავის ხელში ჩაიგდოს მთელი ძალაუფლება, აი განათლება ჭორვილისკენ წაიყვანოს. ნახეთ, აქვს ასტროარქეოლოგია, აქვს ეთნომეცნიერება და იბერიის ისტორია. ვინმე აი ხო ამბობს რომ შეისწავლოს ეკონომისტებმა, მიჩვენოს ის ეკონომისტები, რომელსაც შეისწავლოს რამდენი მოთხოვნა ასტროარქეოლოგიაზე. თუმცა ამიტომ ეს არის აბსოლუტურად ქართული სახელმწიფოს გრევა. მოვიდა ეს კაცი და თქვა, ეს არის პატარა სოფელი, თქვენ არაფერი არ უნდა გქონდეს, ჩვენ არ უნდა გქონდეს უნივერსიტეტები, ჩვენ არ უნდა იყოს განათლებული ადამიანები. ეს ძალიან სამწუხაროა. ფაქტია რომ ქართულმა საზოგადოებამ მას მისცა უფლება ლაფში ამოიწყარა ყველაფერი. ნახეთ, პრეზიდენტად გაუნახავი კაცია, პარლამენტი მონამორჩილი ამასაც ხმას ეძებს, ჯარი გაძარცვეს და ჯარის ფულებით ეგეთ ციხეში ის ხომ, ასე მოიხსენ ყველა ინსტიტუციაც კი ქვეყანაში არსებობს. საპატრიარქო რუსულად ისა მეცნიერებთა აკადემია დადუმებული, არაფრის მქონე, ესე იგი დემენციაც დამარცხული ადამიანთა ჯგუფი გაგონება, აი სალაფალ გადაგდებულ საზოგადოებას გაქცია. ჩვენ თუ აქედან და გამოგვიყვანს ხო ახალგაზრდობა. გამოგვიყვანს ჩვენი ბრძოლა, ჩვენ არ გავშევდით. არ გავშევდით, უარესი პერიოდი გამივიდა, მაგრამ იმ საზოგადოების მეშინია. რომელიც თქვენ გას 90-იან წლებში ჯაბასთან ერთად შეიწყობდა, იძდა ამ კრიმინალთან, არ გამიკვირდა იგივე საზოგადოება ახალ კრიმინალთან ბიზნესთან ერთად იძდა კეიფობდა. და კეიფოდ კი აკეთებდა ეძახდა მას მამას, უწევდა 16 აყაიშვილს. ჩვენ გავიმეორეთ ორჯერ ერთ წელიწადში ესე იგივე, 10 წელიწადში, 20 წელიწადში ესე იგივე ამბავი. ამიტომ ჩვენ დავნაშავე ვართ იმაში, რომ ფინით ყალბ ავტორიტეტს, ფინით ყალბ სახებს. ამიტომ მისცა მან თავისავს უფლებას ეს მოგწევდა ჩვენ. მისცა უფლება უნივერსიტეტი გაეუფლება, იმიტომ რომ დაუნიშნა 20-მდე რექტორი. მისცა უნივერსიტეტი დაინიშნა, დაუნიშნა რექტორი, რომელსაც სადაც გინდა იქ მოიხმარ, როგორც გინდა ესე პოლიტიკურად იხმარ, ხო? და აი ეს იყო იატაკის საწმენდებათ აქცია. იგივე უნივერსიტეტი მე გაირჩია აკადემიურ საბჭოში ადამიანებსაც აქცეთ რეგისტრები არ გააჩნია. მათი არჩევანის პასუხია. უბრალოდ ამას ჩვენ ვერ გავუკეთებდა, იდეა განსხვავებული უნივერსიტეტი, მაგრამ განსხვავებულად მოგვექცა, რომ ყველაფერი გაგიუხვა, მაგრამ ისიც არის იყო ბოლშევიკები სამოვიდნენ ყველა დიდი შიში ისინი ამბობენ რომ ჩვენთვის სახიფათო არის უნივერსიტეტი, სადაც არიან ევროპული განათლების მქონე ადამიანები. ზუსტად ერთ-ერთი მეორებად. ქოცები იყვნენ ბოლშევიკები და ესენი არიან ქოცები. ეს ქოცები არიან ბოლშევიკები. მათ შორის დიდი სხვაობა არა. ქოცი იყო ვარხსენი, ქოცი იყო სადუნმანკაბერდელი, ქოცი იყო ყველა მოღალატე ამ ქვეყნისა ქოცები არიან ეგრე. ეგ ტერმინი დარჩება ასე. ჩვენ მას არ შევარჩევთ ბრძოლებს. მე ხო 70 წელს ვარ. მე უკვე სამსახურის დაკარგვის დიდი ხანი არ მეშინია. მე უფრო მიხეილ გაბრიელის შიში შეიძლება მქონდეს ამ შემთხვევაში და არამეთქან სამსახურის წარსულის, მაგრამ სანამ შემიძლია, იდგები ჩემს